ეხე ურემი უნდა დავლოცო, რომელსაც ბორბალი მოძრა. სადაა დანარჩენი სადაა? დანარჩენი გარეთაა, ეგრე იწყობილი. ამის მოწ როგორც მამამისმა რო თქვა, ხო იცი რომალი? იმას ღობეზე გავაკეთებ, მაგის კრილოსო ისია მიწყობილი მაგის ამის მეცალე იქეთ ოთახში იქეთ ხო. მეორე ღერძი მესამე გუბეში კიდია. ყველა უნდა დავიართ მოვა. ღერძი დიზაინერი კაი ყოლია. არა, ლამაზია. რესტორნის დიზაინერი აქვს. მოდი ნამდვილად ჩემო გაიხარხო. მე მინდა ჩვენი გაიხარგო. საიდანაც ჩვენი 1000 წესი ეს ფესვები მოდის, რომელიც აგზელებს ჯერჯერობით ჩვენ ვაგზელებთ. მერე კიდე ჩვენი ბავშვები, მერე კიდე იმის შვილები და ჩვენც ხო აქამდე მოგვაქვს. მერე კიდე უნდა წაიღონ ჩვენმა შვილებმა და ეს უესწროთ ყველაფერს სიყვარულს და შვილებმა და ყველამ სიგადე და კარგი ამბავი. გაგიმორში გამომართვეს ნამდვილად ძალიან კარგი საგრძელოა. და ეს გამახსენდა უბრალოდ ბაბუადაშვილის შვილიო. ერთი ჭკუის არისო და თუმე ყოფილა ეს ბაბუა შვილიშვილი ერთმანეთს ეჯუჯუქება და შვილიშვილი ეუბნება თუმე ბაბუას როდის მოკვდები ბაბუა შენ თავს რომ მოვიდა გული? შენ რომ მოკვდები ბაბუა მე რომ მოკვდები მე და აუ ეგი რა თქვა ხო, ეს რა თქვავია რა. ახლა ეგი ამას ჩაქსოვილი მაგრამ თავის ახსნა. კაი თვალს კაი გამგონე უნდა. მაგრამ თავის ახსნა. იმას ნიშნავდა რომ უბრალოდ ისე ქონდა აი ბაბუამ სიყვარული ჩაქსოვილი. სიყვარული და თან ესე იგი ის წინა უნდა გაგრძელებულიყო და ყველაფერი გაგრძელებოდა. მოდი ამ 1000 წელს გამომართვეს ამ წინაპრებს. მე რამხელა გასხვევს და ჯილას გამომართვეს. მაგარი ახსნა. კი, ნაღდათ. აგრძელებული იყოს ყველა. ამას აქ ქართული თუ მოიფიქრებს და რა. თავი სხვა ვიფიქრებს მე. და გავაგებინე. მაგარი ახსნა. არ და ძალიან რო არ ხო, კაი. გაიხარე. არ და ძალიან რო არ ყოფილიყო სიმნარი კრიჟანი, სიდანგე ვიგებთ მაგას ჩვენ? ჰა? ამ ყველა დიდი ახსნა აქვს მაგას.